Ok, samlobi da polne samgaloši. Dres minda, sagat gomo paskis ganzhoebuli versija shemoktavazot. Romozats moamzadeb nikozis da chilis shiktavsit. Paskis es versija ar aris partot gavrtselobuli da aris ertgvari siakhle. Akhla ki darchit chemtan da ertad momzotot gimreli paska. Risvisats khuchirdeba shemdegi ingrediyentebi. Pkvili, karaki, tbili rdze da aratsxeli. Kwerzchi, Schakari, Sapuari, Vanillis Pasta, da Marili. Ingredienten bis zu Straudenumas nach der Tabla in Popokschi. Produktion der Gavakt Urut Sapuari, Schakartan Ertet. Sapuari Mumotausot, Tvilzeschi, Daumatot Uri Chaiskovsi, Schakari, Sami, Moriot. Agat rum gaixneba davdga daakhlobit 10 წუთი იმით რომ საფუარი გააქტიურდეს. Დღეს მე ცომს მოვსელ მიქსერში, თქვენ კი შეგძლეთ ძალიან მარტივად ხელით მოზილოთ. Kitchenet-დან გადავედი თქვენ მოძე ნახოთ. ესეც თუ ესე მასია მოვნებს როგორც kitchenet. Დაუმატებ მარილს. Ქოს დაუმატებ უკვე გააქტიურებულ საფუარს რძეში. დაუმატო ჩაქარი. Daumatot aseve kwerzchi. Ve daumateb ert mtlian kwerzchs. Da erti kwerzchis tsilas. Kholo guls movitoveb. Es kwerzchis guli ki unda tsausvat zemotan. Daumatot karakits. Karaki aris otakhis temperaturis. Zalian rbili da vanili. Daviqot tsomis mozela. Tsomi uke moizila. Ადმოვიტან ახლა მე ჩემ სამუშაო დაფაზე. არის საოცარი ცომი. რომ თვითონ როგორი ფაფუკია, როგორი ფაფუკი. გვაღვიძე ხარ ამ უქსერით. ძალიან ცომისთვის ეს უმჯობესია. Kitchenet-ი ძალიან კარგია, მაგრამ ის ცომს ისე ვერ ერება როგორც ახლა Kenwood-ი. თუ გერმანიაში ის მექნება საქართველოში ეს. Ახეთ როგორი სტრუქტურა აქვს, როგორი საოცარი ცომია. ახლა დავამუშავოთ კიდევ ერთხელ. Მივცემ გვალ ფორმას. თას მოვასხურებ ცხიმს. თქო შეგიძლიათ ცხიმი წაუსვათ ან მოაყაროთ ჩავაბრუნებ შიგნით ჩვენ ცომს, გადავაფარებ თავზე და გავაჩერებ თბილ ადგილას. Ну, ამოსვლის დროს შემდეგ გეტყვი დაუცილებლად, რამდენი ხანი დაჭირდება. Პასკისის უნდა მოამზადოთ ჩიქ თავსი, რისაც გჭირდება შემდეგი ინგრედიენტები. Გჭირდება ნიგოზი დაახლოებით 200 გრამი და 200 გრამი გარგარის ჩირი. 200 გრამი შაქარი ან თქვენი გემოვნებით, 1/2 ჩაისკოვსი დარიჩინი და ვანილი. დაგჭირდება რძე, ან ნებისმიერი სხვა სითხე, რომ მივიღოთ წასასმელი მასა. Ნიგოზი და გარგარის ჩირი უნდა დავაბლენდეროთ და ახლა მოვათავსებ მე ამ ყველაფერს ჩემს ბლენდერში, რომელიც არის ჯერჯერობით ტესტის ფაზაში, მაგრამ გეტყვით, რომ ძალიან კარგია. დავმატებ ჩირს და ჩირსაც დავაბლენდერებ. თავიდან უნდა შემეძლო ყველაფრის ჩაყრა. შაქარი, ვანილი, დარიჩინი გემოვნებით და როგორც მე უკვე მივხვდი, დარიჩინი ბევრს არ უყვარს რატომღაც. თავსხაც რძეც ერთიანად დავაბლენდეროთ. Ძალიან სპონტანურად გადავწყვიტე რომ დავუმატო ცოტა კაკაო, მე მგონი რომ ამას ფერს მისცემს. ეს ძალიან საინტერესოა საერთოდ ქართულ პროდუქტებზე მუშაობა. ზედა და უფრო გერმანულ პროდუქტებით ვამზადებ. აი გაგიჭირდა გაზმართო რა.
არას ხოთა შორის უბრალოდ განსხვავება არის უნდა აღვნიშნო რომ არის განსხვავება მოურიოთ აი ოდნა შეუცვალა ფერი და გავყოთ სამ ნაწილად. თითო ცომი გამოვა დაახლოებით 400 გრამის. ცომ შემდეგ გავავტყელებ თითოთ და წავსმევ გულსაც. ცომი არ გავტყელოთ ძალიან თხლად. იყოს ოდნავ სქელი, თორემ შემდეგ შესაძლებელია რომ მისი აწყობა უბრალოდ გაგიჭირდეთ. გადავიტანოთ შიგ თავსი. გადავანაწილოთ ყველგან თანაბრად. შემდეგ გადავახვევთ რულეტივით. გავჭრათ შუაზე. ბოლომდე არ ჩავჭრათ. დაუტოვოთ ადგილი. ქლავიღოთ ფრთხილად და გადავაჯვარებინოთ ერთმანეთზე. Ну, ვაკეთებ თითქმის ნაწნავს. შემდეგ ვიღებთ ამ ბოლოს და სეთ დავახვევთ უკვე დანარჩენ ცომს. გადავიტანოთ ფორმაში. დიგზიანი კრაფინები უნდა ამოვიყვანოთ კიდევ ერთხელ ფორმაში. და როდესაც ამოვა, შემდეგ შეგვიძლია უკვე გამოვაცხოთ. დაჭირდება დაახლოებით 1 საათი. ცომი უკვე ამოვიდა როგორც ხედავთ ფორმებში, დაჭირდა დაახლოებით საათნახევარი. ახლა მე წავსმევ კვერცხის გულს ზემოდან, რომელიც მოვიტოვეთ. დავუმატე ასევე სულ ცოტა რძე. ახლა კი გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე, ჩაორთეთ ზედა და ქვედა წვა. გიკვირდებათ ალბათ, რეცეპტი დავიწყე თბილისში და მომთავრებთ მიუნხენში. ეს უბრალოდ ძალიან ადამიანური მიზეზის გამო ბოლო კადრები სამწუხაროდ გაგვიგუჭდა და ამიტომ ვაგრძელებთ ახლა ჩვენ მიუნხენში გადაღებას. მე უბრალოდ გამოვაცხვე თავიდან და ამ ხარვეს არ ვიჩნო თითქოს და არაფერი მომხდარა. როგორც უკვე აღნიშნე გამოვაცხვე თავიდან ამ შემთხვევაში უკვე გამოვაცხვე კინის ფორმაში, მაგრამ ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, უნდა იყოს ზომები დაახლოებით 650-იანი დიდები, ხოლო პატარა 300 გრამიანიც აბსოლუტურად საკმარისია. 500 გრამში რო ჩადოთ 500-იანი, იმას ხო ნიგოსაც უსმენ და ამიტომ უბრალოდ შეიძლება, შესაძლებელია რომ ძალიან გაიზარდოს და გადმოვიდეს კიდევაც, ამიტომაც ცოტა დიდ ფორმაში ჩადეთ. ახლა მოხსნი მე უკვე ფორმას და ნახოთ როგორ გამოიყურება გემრიელი კრანჩი. ისე მე გეტყვით სიმართლეს და რკინის ფორმებს უფრო დიდ ოპერატოსობას ვანიჭებ. ემალს კიდევ უფრო დიდ ოპერატოსობას ვანიჭებ. აი ნახეთ როგორი გამოდის, როგორი საოცრად კარგი და ლამაზია. ასევე უცხო. ეგეთი ვიზუალის კრანჩი გვაქვს. შეგვიძლიათ. შეგიძლიათ საათგომოს უფრასთან ერთად ლამაზად გააფორმოთ და შემდეგ ისე მიირთოთ.
მინდა ერთ-ერთ შევაკითხოთ იმ შემთხვევაში თუ დაიწყო ხომალში ძალიან გამოქებაზე ამდან რომ არ დავწვათ დაუჭეთ ხომალს დახლობთ 160 გრადუსზე და ისე გამოაცხოთ თუ მაინც არ უშოლა გადააფარეთ ზეთ პერგამენტის ქაღალდი ან ალუმინის ქაღალდი აი ესეთი ვიზუალის კრანჩი გვაქვს შეგიძლიათ საერთოდ გმოსთ უფრაზე მოათავსოთ გააფორმოთ ლამაზად და პასკერთან თან მიერთვათ იქნება ძალიან გემრიელი რა თქმა უნდა, ფერის მომზადება არ დაგჭირდებათ, 1-2 არის სრულიად საკმარისი, უბრალოდ ცოტა განსხვავებული გემოს. საოცარი სტრუქტურა აქვს. ნახეთ, აი ეს ნიგვზები არის ძალიან ძალიან ნოტიო ასევე და ძალიან არომატული. მოდით ახლა ჩამოვჭრიმეთ ერთ ნაჭერს. და ნახეთ როგორი ფენოვანიც არის. უფრო სწორად ფენები აქვს საკმაოდ, რადგან ჩვენ ეს რულეტივითაც დავახვიეთ. გავსინჯავმე ახლა და გეტყვით როგორია. ისე მივხვდეთ, რომ მე ძალიან ტკბილი არ მიყვარს, ცოტა შაქარი აგლია. აი, სულ ცოტა შაქარი და დარეჩენსაც დავუმატებდი ცოტა, რომ კონდეს უფრო მეტი არომატი. ისე ძალიან ნოტიო, აი ძალიან ძალიან ნოტიოა. რამდენი ნიკოსი გვერდს კი წარმოიდგენთ? ჩამოკარგებო სულაც არ ჩვენი დღევანდელი ვიდეო რეცეპტი. ჩვენ კი შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ვიდეოში. თუ მოგეწონათ და ლაიქე და გამოიწერა ხინცოც რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეო რეცეპტები. თქვენ ხარდაჭერა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კარგად დროებით.